갈락시 메림 타우로비스 제브리 아라리 셰사바미샷 타우로비스 제브리 가르담 타우로비스 그다마즈 다스레비스 우플레바 옵트 콜로딘 피레스 윈츠 모츠웨글레비 아리안 갈락시 메림 모츠웨글레 아르 고필라 타우로비스 그다마즈 셰사바미샷 마스 아르 콘다 우플레바 다스레보담 타우로비스 그다마스 다 암테낫 만 премьер мас мостхова мас რომ დაეტოვებინა მთავრობის სხდომის დარბაზი. ეს რა შეეხება? მე მინდა ერთი პატარა განცხადება გავაკეთო იმ საკითხთან დაკავშირებით, რაზეც ქალაქის მერი ძალიან ნერვიულობს, ეხება იმ სოციალურ შეღავათებს, რომელიც ასე ვთქვათ გაუქმდა. მე შეგახსენებთ, რომ 19 ოქტომბერს ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ბატონმა მერაბიშვილმა გადამდგარმა გამოსცა სამი განკარგულება, რომლითაც ხარჯები ქალაქ თბილისის ბიუჯეტიდან გადასცა ჯანდაცვის სამინისტროს, ისე რომ ამას არ ითვალისწინებდა საქართველოს 2012 წლის სახელმწიფო ბიუჯეტი. მე ხელთ მაქვს დოკუმენტი, რომელიც ადასტურებს, რომ ქალაქ თბილისის მერიამ, ქალაქ თბილისის საკრებულოს ამ ხარჯების შემცირებას თხოვა 12 ოქტომბერს. აი ეს არის დოკუმენტი, რომელსაც ქალაქის ვიცემერი ბატონი ალავიძე აწერს ხელს. და 12 ოქტომბერს ბატონი ალავიძე, ისე რომ ის უკანონო განკარგულებაც არ არსებობდა, რომელზეც ახლა აპელირებენ, ბატონი უგულავა და ქალაქის მერია, ამბობს, რომ შემიძლია წაგიკითხოთ, ცირდება ეს არის ქალაქის მერია 12 ოქტომბერს, რასაც ამცირებს. სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის განვითარების პროგრამა 11 მილიონი ლარით, ეკონომიკის განვითარების და დასაქმების პროგრამა 3.5 მილიონი ლარით, კეთილმოწყობის ღონისძიებები 5 მილიონი ლარით, ბინათმესაკუთრეთა ამხანაგობების განვითარების ხელშეწყობის პროგრამა 600.000 ლარით, ძველი თბილისის ახალი სიცოცხლე 12.1 მილიონი ლარით, საქართველოს მთავრობასთან შეთანხმების ჯანდაცვის პროგრამები, შეგახსენებთ, მთავრობამ 7 დღის შემდეგ შეითანხმა, ხო? ანუ არ იყო ეს შეთანხმებული მთავრობასთან. 4 მილიონი ლარით სოციალური დაცვის პროგრამები 10.1 მილიონი ლარით, კულტურის პროგრამები 1.700.000 ლარით და ასე შემდეგ. სამაგეროდ იზრდება მერიის ადმინისტრაცია და სისტემის საქალაქო სამსახურის ასიგნებები 1.2 მილიონი ლარით, თბილისის მერიის უსაფრთხოების საქალაქო სამსახურის შექმნასთან დაკავშირებით. აი ეს საკუთარი პოლიციის გაკეთება რომ გქონდათ. ავარიული შენობების და სხვა ნაგებობების გამაგრების, მშენებლობის და რეკონსტრუქციის სამუშაოები 73.6 მილიონი ლარით. ანუ ქალაქის მერიამ ბოლო ორ თვეში უნდა დახარჯოს 73 მილიონი ლარი შენობების გამაგრებაზე და ამიტომ უარი უნდა თქვას სოციალური დახმარებების გაცემაზე. ასე რომ ეს კიდევ ერთხელ გუდაურში ინფრასტრუქტურის განვითარებისათვის 6.9 მილიონი ლარი. აი ეს არის დოკუმენტი, რომელიც ქალაქ თბილისის მერიამ, ქალაქ თბილისის საკრებულოს გაუგზავნა 12 ოქტომბერს. შესაბამისად, დღეს აპელირება იმაზე, რომ ჩვენმა მთავრობამ გააუქმა 19 ოქტომბრის გადაწყვეტილება, რითაც ეს პროგრამები დასრულდა, არის აბსოლუტურად არასწორი. იმიტომ რომ 12 ოქტომბერს თბილისის მერია ემუდარებოდა ქალაქის საკრებულოს, რომ მოეხსნა აღნიშნული შეღავათები. იმის გამო, რომ ქალაქის მერია მოიქცა აბსოლუტურად უკანონოდ და ცდილობს დასაჯოს თბილისის მოსახლეობა, სთხოვა და მოითხოვს ქალაქის მთავრობისაგან აღადგინოს 18 ოქტომბრის სტატუს-კვო. შესაბამისად, ამას არ ჭირდება მთავრობის ხდომაზე განხილვა. ის გადაწყვეტილება, რომელიც ქალაქის მერიამ მიიღო 12 ოქტომბერს, არ ეფუძნებოდა არანაირ დოკუმენტს, არანაირ შეთანხმებას, არ ყოფილა შეთანხმება არც ძველ მთავრობასთან და არც ახალ მთავრობასთან 12 ოქტომბრამდე. შესაბამისად, ჩვენ ახლა არაფრის განხილვას არ ვაპირებთ, ქალაქის მერია ვალდებულია ყველა აღებული ხელშეკრულება, რომელიც მას ჰქონდა და რომელიც ერთი თვით ადრე, უკაცრავად, ორი თვით ადრე შეწყვიტა გაფორმებული ხელშეკრულებები, ტენდერში გამარჯვებულ კომპანიებს შეუწყვიტა ხელშეკრულებები, რომელიც წლის ბოლომდე ჰქონდა გაფორმებული. ამდენად, არანაფრის განხილვას ახლა აზრი არ აქვს, ერთადერთი არის ის, რომ ქალაქის მერიამ უნდა აღადგინოს ის, ასე ვთქვათ, ვალდებულებები, რომელიც მას ჰქონდა და მთავრობისაკენ თითის გამოშვერას დაანებოს თავი. აი ამ დოკუმენტს მე გადაუგზავნე მთავარ პროკურორს, კი მაბრალებენ რაღაცას, მაგრამ მართლაც მთავარ პროკურორს უნდა გადაუგზავნო ეს დოკუმენტი, რატომ რის საფუძველზე მიიღო 12 ოქტომბერს გადაწყვეტილება ქალაქის მერიამ, რომ ხარჯები ჩამოეჭრა სოციალური პროგრამებისათვის და დაეფინანსებინა მშენებლობები თუნდაც. მე მესმის, რომ მშენებლობები საჭიროა, მაგრამ არ ამგონია, რომ ის უფრო საჭირო იყოს, ვიდრე ზამთრის პირზე სოციალური დახმარებების მოხსნა ქალაქის მოსახლეობისათვის.